მე ქარი ვარ. სიოს ვეძებ. თქვენი სახელი? ონია. მიჯნურსა თვალად სიტურფე მართებს, მართვითა მზეობა, სიბრძნე, სიუხვე, სიმდაბლე, სიღრმე და მოცალეობა. ენა, გონება, დათმობა, ძლეთა მებრძოლთა მძლეობა. ვისცავე სრულად არ ასჭირს, აკლია მიჯნით ზნეობა. კიდევ ერთი ლამაზი და კეთილი სულია გადასარჩენი, რომელიც ამ ახალი კოვიდ ვირუსის გამო კომატოზულ მდგომარეობაში იმყოფება. ჩემს ყველა ცოდნას და უნარს გამოვიყენებ, ოსტატო. ძალიან ცოტა დრო გვაქვს. როცა და სივრცეში მოგზაურობის გჯერა? კი. შენ? ნიკო, აქ რა ხდება? ეს ყველაფერი შენთვის და ჩვენი სიყვარულისთვის გავაკეთე. დარწმუნებული ხარ მეფეო, რომ მეომრების ასეთი შერჩევა უსაფრთხო და მართებულია? განა შენ თავად არ მასწავლე, რომ ქართველებს ღირსება დავუბრუნო. ეს შენ. ონია. რომ რაც დროს არ ყოფილა ასე ნაზი ღამე რომ აჩდინდო მეფეს ახლოს სიკვდილს ვეგებები, რომ მეფე ვარ და პოეტი და სიმღერის მტები, რომ დაკრება საუკუნეს განთან ჩემი ქნარი. შენ რა ქენი, მეფეს შეხვდი? არა, არ შევხვდი. მიჯნურობის რამდენი თვისება შეასწავლა? ეს ჩვენი წინაპრების სიბრძნეა, კავკასიურ სუნთქვას, თანამედროვე ენაზე იოგას ეძახიან. შენ თუ გსურს მიჯნურობის სიბრძნის შესწავლა და განცდა, ამისთვის საკმარისი თავისუფალი დრო უნდა გქონდეს. ან გამონახო. სჯობს სიცოცხლესა ნაზრახსა, სიკვდილი სახელოვანი. როდის უნდა გადაასვენოთ ეს სარაჯი შვილები აქედან? ამხანა გუივანი, ჯერ ის გითხარი თუ რა არის გადასვენების მიზეზი. როგორც მე და ჩემმა ეკატერინემ დავიან გარიშეთ, 3 მილიონი მანათი გამოყიდა. და ეს ისე უნდა დანაწილდეს, რომ არ შეფერხდეს კულტურული საგანმანათლებლო განვითარება ჩვენი ერის. დავით სარაჯიშვილს გაუმარჯოს. უდიდესი პატივია ჩემთვის თქვენი პირადად ხილვა რუსთველო. მაშინ როცა ჩვენს ეპოქაში არავინ უწყის, თქვენი ნამდვილი ვინაობა და წარმომავლობა. რა მნიშვნელობა აქვს კაცის ვინაობას ან წარმომავლობას? თუ კი მას ღვთიური სიბრძნის შესაცნობად ან სამშობლოს საკეთილდღეოდ არ გამოიყენებს. მომავალ თაობებს შეუძლიათ წარსულის სწორად შეფასება და ჩვენი ნიჭის აღიარებაც. სამწუხაროდ ეგ ძირითადად სიკვდილის შემდეგ ხდება ხოლმე, ან უკეთეს შემთხვევაში ღრმა სიბერის დროს. ჩვენ გვჯერა შენი კლოდ. და გეთანხმები. აუცილებლად უნდა გამოხატო შენი განცდები თითოეულ ნახატში. მიდიხარ აღდგომას ტაძარში? კი, აუცილებლად. მერე კომენდანტის საათი? 9 საათამდე მივალთ და 6-ის შემდეგ წამოვალთ. როგორ გაძლევს ხალხი ამდენ ხანს? ეს ჩვენი თაობის გამოწვევაა და ვფიქრობ, ერთად უნდა ვიდგეთ ერიცა და ბერიც. ღირსება ბრუნდება ერში.